პატარა კატოს ჯერ უჭირს დიდი ნოუთბუქის დაჭერა, მაგრამ სულ რაღაც 4 თვეში შედარებით უფრო პატარის ტარება მოუწევს. კატო ჯერ ბაღში დადის, ასე თუ ისე სასკოლოდაც ემზადება, ოღონდ ბავშვურად. თავისი სახელის და გვარის დაწერა უკვე კარგად იცის. ასუებს ცნობს და ასაკის შესაბამისად კარგათაც კითხულობს. თურმე ქათმების წყევლამა მელია და მაგრამ ჯერ მხოლოდ 6 წლის კატო უკვე მოძველებული სისტემით სარგებლობს. ძალიან მალე კატო სკოლაში ჩვეულებრივ თეთრი პერანგით და თეთრი ბაბდით წავა, თუმცა ერთი განსხვავებით. ახლა სკოლის მერხზე პატარა ნოუთბუქი დახვდება, სადაც სასწავლო პროგრამა იქნება ჩატვირთული, როგორც ამბობენ ბავშვს გაუადვილდება სწავლის პროცესი. ავატებით მოტივაციას გაუზრდის ბავშვს, რომ უფრო ჩართული იყოს საგაგვითილო პროცესში. კატოს ეს მომენტი ძალიან ახარებს. ერთი სული აქვს სასკოლო კარი შეაღოს და ახლა უკვე მშობლის ნებართვის გარეშე მიუჯდეს კომპიუტერს, მაგრამ თამაშებს ვერ ითამაშებს და ვერც ლამაზ გოგოებს ჩააცმევს სამოს. ახლა წერა-კითხვას გაიმჯობესებს და ინტელექტს აიმაღლებს. საკითხავია, გაამართლებს კომპიუტერიზაცია იმ დროს, როცა კითხვადობა ყველაზე დაბალ მაჩვენებელზეა საქართველოში. სრულიად განსხვავებულ და ახალ რეფორმას აზრებიც განსხვავებული მოჰყვა. ძალიან კარგია, იმიტომ რომ პატარობიდანვე მიეჩვევიან ბავშვები ნოუთბუქთან და კომპიუტერთან ურთიერთობას. ბავშვებია ნოუთბუქი, იმიტომ რომ წიგნის, კულტურის კითხვა ბავშვებმა საერთოდ დააკარგეს სკოლის მოსწავლეებმა. კატეგორიულად ვეწინააღმდეგები ჩვენი პრეზიდენტის ამ ინიციატივას, რადგანაც ქართველი ადამიანისთვის, ქართველი ბავშვისთვის წიგნი არის შეუცვლელი. და კიდევ ეს რომ არაფერი გამოიწვევს დამატებით ხარჯებს ბიუჯეტიდან. რამდენიც არ უნდა ვიდაოთ, ფაქტი ერთია, რომ წიგნმა შექმნა ილია, ვაჟა, აკაკი. გაყოთლებულმა ფურცლებმა შეძლეს მათი სახელების უკდავყოფა. შეძლებს კი ნოუთბუქი ახალი ეპოქის, ვეფხისტყაოსნის შექმნას, ალბათ სათულოა.